გადაცემის ამ ნაწილში შევაჯამებთ გუშინ ჩატარებულ არჩევნებს გორის ნომერ 32-ე, გორის საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მოადგილე კვლავ ჩვენთან ერთად არის ლევან ისაკაძე. მოგესალმები ლევან, მადლობა იმისაც, რომ მოხვედით და იღებ გადაცემაში მონაწილეობას. როგორ შეაჯამებთ აი გუშინდელ პროცესებს ზოგადად და როგორი შედეგები არის ამ დროისათვის? მოგესალმები მაკა, მიესალმები თქვენ მაყურებელს. რა შეეხება გუშინდელ არჩევნებს, 1 ოქტომბრის არჩევნებს, საკმაოდ მშვიდ გარემოში ჩატარდა. ჩვენ ჰქონდა გამოცდილება 29 აპრილის შუალედური და გარეშე არჩევნებისა, თუმცა ჩვენ ოლქში არ ჰქონია მსგავსი შემთხვევა, როცა ელექტრონულ ტექნოლოგიების გამოყენებით ვატარებდით არჩევნებს და ამის მაგალითი მოგვცა გუშინდელმა დღემ. ესე იგი, მშვიდ გარემოში ჩაიარა, სამართლიან გარემოში ჩატარდა, პროცედურების სრული დაცვით ჩატარდა. აქვე აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ გორის და გორის რაიონის უბნების მასშტაბით არც ერთი საჩივარი არ გვაქვს შემოსული, გვაქვს მხოლოდ და მხოლოდ ორი პროცედურული საჩივარი გორი კასპის მთლიან, ანუ მე-15 მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქს გულისხმობ, რომლის განხილვაც დღეს იქნება. ჩვენ საოლქო საარჩევნო დასახება ლევან, ეს პროცედურული საკითხია, რაღაც გადასატან ყუთთან დაკავშირებით. კასპის ოლქში შემოვალ საუბნო საარჩევნო კომისიაში ორი საჩივარია შემოსული და შესაბამისად ჩვენ მე-15 მაჟორიტარული ოლქი, ანუ მთლიანად ჯამში ვართ გორი კასპის მაჟორიტარული ოლქი და პროცედურა მოიცავს, რომ რომელიც არის ძირითადი ოლქი, ანუ ამ შემთხვევაში გორის ოლქი, გორის საოლქო საარჩევნო კომისიამ უნდა განიხილოს აღნიშნული საჩივარი და დღეს, როგორც უკვე მოგახსენე, მოხდება ამ საჩივრის განხილვა. რაც შეეხება აქტივობას, ესე იგი, სულ 94.997 ამორჩეველი იყო გორის ოლქის მასშტაბით რეგისტრირებული, ყავს აქედან 16.118 ამორჩეველი დააფიქსირა თავისი აზრი, მობრძანდა არჩევნებზე. ეს არის დაახლოებით 17%. ესე იგი, სოციალური სამართლიანობისთვის მამუკა ტუსკაძემ მიიღო 944 ხმა, ეს არის დაახლოებით 6%. ხოლო ქართული ოცნება გიორგი სოციაშვილმა მიიღო 14.800 ხმა, ეს არის 94%. ბათილი ბიულეტენი ჰქონდა 429. რა ტიპის ბიულეტენები გაბათილდა ახლა ასეთ შემთხვევაში? სავარაუდოდ ისევ აი შემოხაზვა, მე ვფიქრობ, რომ შემოხაზვა გაფერადების თემამ ცოტა დააბნია. დიახ, შემოხაზვა გაფერადების თემამ დააბნიაც არა, ანუ ძირითადად იყო ისეთი ბიულეტენები, რომლებშიც ან ორივე სუბიექტი იყო გაფერადებული, ან არც ერთი სუბიექტი არ იყო გაფერადებული. იყო ისეთი შემთხვევების ბიულეტენებში, რომლებიც ერთი სუბიექტის წინ არსებული წრე იყო გაფერადებული და კიდევ რაღაც წაწერაც ჰქონდა, თუნდაც რაღაცა, რა ვიცი, ამორჩევლის მიერ, და რა თქმა უნდა, ეს აპარატმაც ჩათვალა ნამდვილ ბიულეტენად და შესაბამისად, როდესაც საუბნო საარჩევნო კომისიამ გადაითვალა, ის ბიულეტენიც იქნა ჩათვლილი ნამდვილებში და აღსანიშნავი ფაქტი ის არის, რომ რაც აპარატებმა თქვეს წინასწარი შედეგი, რაც მოგვცეს, საუბნო საარჩევნო კომისიებმაც ძალიან მინიმუმამდე არის დაყვანილი, შეიძლება მიასედებში ვთქვა, თუ რაღაცა ცდომილება იყო, ზუსტად იგივე შედეგი დადო ხელით გადათვლილმა პროცესმა და მისასალმებელია ეს ფაქტი. საბოლოო შედეგები როდის იქნება ლევან ცნობილი? საბოლოო შედეგები გასაჩივრების ვადებზეა დამოკიდებული. ამას როდესაც ჩვენ საოლქო საარჩევნო კომისია შევაჯამებთ, იმის მიხედვით თუ მოხდება კიდევ გასაჩივრება და ასე შემდეგ. Ну, ნახოთ, აი დღეს განვიხილავთ საჩივრებს, ამის შემდეგ კიდევ 2-3 დღიანი ვადა გვაქვს და ალბათ უკვე და გვაქვს კიდევ გადათვლის პროცესი, ეს დამოუწყდა მე თქვა. ესე იგი, შემთხვევითობის პრინციპით დღეს დღევანდელ სხდომაზე გამართება ეს დოლურად დატრიალდება და გორი კასპის მაჟორიტარული ოლქში, ანუ მე-15 მაჟორიტარული ოლქში შემოვალი ყველა უბანის ნომერი იქნება ჩაყრილი ამ დოლურაში და რომელი უბანიც ამოვა შემთხვევითობის პრინციპით, ის 5 უბანი გადაითვლება საოლქო საარჩევნო კომისიაში. ამის გარდა, აი ახლა სულ 1 საათის წინ დავასრულეთ,
Isubnebi, tekusmeti ubani, ჩვენ ვიცით, ნასაუბრები გვაქვს ამასთან დაკავშირებით, რომლებზეც ტრადიციული მეთოდით ტარდებოდა არჩევნები და იმ უბნების გაციფრულებაც მოხდა შესაბამის სკანირების ცენტრში და საკმაოდ, რა ვიცი, ამ ესეც პირველი იყო ჩვენთვის, ახალი იყო და ძალიან კარგად ადაპტირდნენ ჩვენი თანამშრომლები ამ აპარატურასთან და გაციფრულებაც ყოველგვარი რაღაც დარღვევების, რაღაცა თუნდაც ტექნიკური ხარვეზების გარეშე ჩატარდა და ჩაიარა ძალიან კარგად. Აი ბოლო კითხვა რაც მინდა დავსვა არის ტექნოლოგიებთან დაკავშირებით, ეს ჩვენთვის ნამდვილად იყო სიახლე ამ მოჩვევლებისთვის და ოპოზიციური პარტიები, რომლებიც საარჩევნო პროცესებს აკვირდებოდნენ, ამბობენ იმას, რომ ტექნიკურად გაუმართავი იყო ეს საარჩევნები, რაღაც გარკვეული ხარვეზები იყო. თუმცა მაინტერესებს, რატომ არ აღმოჩნდა ეს ყველაფერი საჩივრებში და რეალურად იყო თუ არა მსგავსი გაუმართავობა, ან რამდენად მოგვარებადი იყო და რა ჩვენა გუშინდელმა არჩევნებმა რამდენად ვართ მზად აი ამ ფორმით ჩავატაროთ 2024 წლის ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები. Მადლობა კითხვისთვის. ტექნოლოგიებთან დაკავშირებით, ახალ აპარატურასთან დაკავშირებით გეტყვით, რომ ჩვენ გორის მასშტაბით ჰქონდა 52 საარჩევნო უბანი, სადაც ტექნოლოგიებით გაიმართა არჩევნები. ამ 52 უბანზე ჯამში დაახლოებით 200 ვერიფიკაციის აპარატი იყო და ყველა უბანზე იყო ხმისმთვლელი ორი აპარატი, ანუ 104 ცალი ხმისმთვლელი აპარატი. Არც ერთი ხმისმთვლელი აპარატი წყობრიდან არ გამოსულა. ვერიფიკაციის აპარატები ერთ-ერთ უბანზე ჰქონდა შემთხვევა, სადაც მცირე ხარვეზი ჰქონდა. თუმცა ამას, რა თქმა უნდა, შეფერხება არ გამოუწევია ამ მორჩევლებს, არანაირი დისკომფორტი არ შექმნია. ჰქონდა 2, 3 და 4 და 5 ვერიფიკაციის აპარატები. აქედან გამომდინარე, თუ რომელიმე ეხლა კონკრეტულ უბანში, რომელიც ვახსენე, მე თვითონ რო გახდით მისული, იქ პრობლემა შეექმნა, რაღაცა დროსთან დაკავშირებით იყო, მოკლედ ტექნიკური ხარვეზი ჰქონდა ერთ-ერთ აპარატს, ის აპარატი გამოეთიშა კენჭისყრის პროცესს და დანარჩენი აპარატებით ჩვეულებრივად გაგრძელდა პროცესი. ეს მინდა გავიმეორო, რომ არის მხოლოდ ამ მორჩევლის ვერიფიკაციის აპარატები და დანარჩენმა აპარატებმა ჩვეულებრივად გააგრძელეს მუშაობა. Რაც შეეხება ხმისმთვლელ აპარატებს, არც ერთ უბანზე მსგავსი შემთხვევა არ ყოფილა და 2024 წლის საერთო არჩევნებს ჩვენ შეგვიძლია რომ თამამად გაბედულად შევხვდეთ, იმიტომ რომ სხვათაშორისა ის საინტერესოც იქნებოდა რაიმე რომ მომხდარიყო, შეიძლება რაღაცა კარგიც ყოფილიყო იმ კუთხით, რომ თუ რაიმე რაღაცა ტექნიკური ხარვეზია, წუმია, რაღაცა შეიძლება რაღაცა გამოავლინოს, რაღაცა დეფექტი, თუნდაც კარგი იქნებოდა გამოევლინა, რომ 2024 წლისთვის ეს გამოგვესწორებინა. ის შემთხვევაც მე რაც ვთქვი, მსგავსი შემთხვევა კარგიც იყო, რომ გამოვლინდა, იმიტომ რომ 2024 წლისთვის უკვე მთელ ქვეყნის მასშტაბით გამართება არჩევნები და შესაბამისად მსგავსი ხარვეზი აღარ იქნება, იმიტომ რომ ეხლა ვიცით უკვე იმ კუთხით, რომ მსგავსი რაღაცა მსგავსი კუთხით უნდა ვიმუშაოთ და იმ დანარჩენ აპარატებშიც რომ არ მოხდეს განმეორება ასეთი რაღაცა თუნდაც ტექნიკური ხარვეზის, აქედანვე იყოს საპრევენციოდ აღმოფხვრული და გამოსწორებული. Მადლობა მინდა გითხრათ იმისაც, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა და დაგემშვიდობებით ნახვამდის. ნახვამდის. მადლობა თქვენ.